მდინარეზე უბოთის კერმი ჰქონდა იცმა ალაქტიონი და თავისას ფიქრობდა აღმართ აღმართ მდინარე თაც მინისკენ ფიოდა იცმა ალაქტიონი მოხუც ბეჭის პიოდა ალბა ჩუბრიც პიოდა მაინც მეფურიერი იცმა კერ ბუნგერაზი ხლიერი და ძლიერი რაღაც პათეტიკული მას სიკვდილშიც დაკრავდა იცმა როგორ ცხოვრების ახლაც არვის არ გავდა ეს სიკვდილი ეს დაფნა ეს ზე ოქრო ცურვილი იყო ეს ყველაფერი მხოლოდ მისი სურვილით ნიკოლოზ დირიჟორი თვით